მოძებნა. თველი 2013 კახეთი რთველისთვის ემზადება სამინისტროს მიერ დაგეგმილი პროგრამები და მიმდინარე სამუშაოები სოფლის მეურნეობის მინისტრმა დახვინა სააგენტოს თავმჯდომარემ კახეთის რეგიონის მუნიციპალიტეტის გამგებლებს, საკრებულოს თავმჯდომარეებსა და სოფლის რწმუნებულებს გააცნეს. კახეთში წელს 150,000 ტონა ყურძენს ელოდებიან, რომელსაც საქართველოში 80 საწარმო გადაამუშავებს. ახალი თავრობისათვის როგორც მეურნეობა არის რეალური პრიორიტეტი, ჩვენ გვაქვს სისტემური მიდგომა, ჩვენ ახორციელებს სისტემურ სულებს და სწორედ ამ სულების ნაწილი არის თვალი 2013-ის პროგრამაც და სწორედ ის რაც დაანონსდა, ჩვენ დღეს ჩამოსული ვართ კახეთში, თელავში, რათა კახეთის რეგიონის ადგილობრივ ხელისუფლებას წარმოადგენლებს გავასწროთ დეტალები თვითონ ამ პროგრამის. წელს არის ძალიან კარგი მოსავალი, თქვენ ისეთ ხარისხობრივადაც ძალიან კარგი ყურძენი გვაქვს და რაოდენობრივად საკმაოდ დიდი მოსავალია. მაგრამ მიუხედავად და ამის ჩვენი მოლოდინია რომ ფასი იქნება საკმაოდ საინტერესო მევენახეებისთვის, საკმაოდ მაღალი. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ახლობებით ლარისანში იქნება. აქ მნიშვნელოვანი გავითვალისწინეთ, რომ ხარისხენი ყურძენი ალბათ უფრო მეტი უნდა ღირდეს და ნაკლებად ხარისხენი ნაკლები არაკონდიციური ბევრად ნაკლები ეღირება.